ბოლხანებში ახალი ფორმატით მაუწყებლობთ და ერთ-ერთი გადაცემა ეძღვნება ქართველ მოღვაწეებს, ამ შემთხვევაში ავარჩიეთ დიდი ქართველი პოეტი აკაკი წერეთელი, რომელიც რა თქმა უნდა თავისი სიდიდის მიხედვით, თავისი მნიშვნელობის მიხედვით დიდი ხანია ემსახურებდა სპეციალურ გადაცემას. აკაკი წერეთელი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სახელი ჩვენს ლიტერატურაში, ის არის თანამედროვე ქართული ლიტერატურის ერთ-ერთი ფუძემდებელი, ბუნებრივია ილია ჭავჭავაძესთან და ვაჟა ფშაველას ერთად. აკაკი როსტომის წერეთელი მოგეხსენება, დაბადებული არის 9 ივნის ძველი სტილით, ახალი სტილით ესა 21 ივნისი 1840 წელს დაიბადა იგი სოფელ სხვიტორში, რომელიც საჩხერის მუნიციპალიტეტში ამჟამად და არის ნამდვილი 64 დედამიწაზე და გარდაიცვალა ძველი სტილით 26 იანვარს, კერძოდ ახალი სტილით 8 თებერვალს. იქვე სადაც დაიბადა თავის მშობლიურ სოფელ სხვიტორში. კიდევ ერთხელ გეტყვით, ძნელი წარმოსადგენია საქართველოს ამ პოეტის, მწერლის, პუბლიცისტის, საზოგადო მოღვაწის, საქართველოს ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის გარეშე. აკაკი წერეთელი განსაკუთრებული მოვლენა არის ქართული პოეზიის ისტორიაში, ვინაიდან მის ხელში ქართულმა პოეზია მიიღო ის სიმსუბუქე, ის ჰაეროვნება, ის ოსტატობა, ის არტისტიზმი, რომელიც მას მანამდე ნაკლებად ახასიათებდა. ქართული ენის თვალსაზრისით მე ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი არტისტი აკაკი წერეთლის წინაპარი, რა თქმა უნდა, იყო რუსთაველი, მაგრამ რუსთაველი იყო დატვირთული ძალიან დიდი მსოფლიო იდეებით. ამ ქვეყნიური ხმებისთვის მას, როგორც ჩანს, იმდენად ეცალა, რამდენადაც ეს გლობალური და უზარმაზარი ამოცანის გადაწყვეტას უწყობდა ხელს, ხოლო ლირიკა მას მიაჩნდა დასაშვებ რამეთ, ოღონ თვითონ ამ დარგში არ უღვაწია, ან არ დაუტოვებია შემოქმედება. მაგრამ სხვა ლირიკოსები ჩვენ ვიცხოვდნენ, იყვნენ ძალიან ღრმა, ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ძალიან მძიმეები ამავე დროს. მე ბარათაშვილი მყავს ხედველობაში უპირველეს ყოვლისა, რომელიც არის უდიდესი ქართველი ლირიკოსი, პოეტი, ჩემი აზრით ყველაზე უფრო დიდიც, მაგრამ რომლის ლექს ახასიათებდა გარკვეული, ასე ვთქვათ, ტონალური სიმძიმე, რომელიც ძნელად ახსაქმელი იქნებოდა ბევრი ვინმესთვის და ამიტომ არის, რომ იგი ნაკლებად, ასე ვთქვათ, პოპულარული იყო თავის დროზე და როგორც ჩანს ამის გამო არის, მისი ფილოსოფიური სიღრმის გამო არის, რომ მას დღემდე აკლია იმდენი მკითხველი, რამდენის საჭიროება, ამაში მე უბრალოდ დარწმუნებული ვარ. რაც შეეხება აკაკი წერეთელს, მას არასდროს არ აკლდა არც მკითხველი, არც წარმატება. ეს იყო უბედნიერესი კაცი, ცხოვრება მისი არ იყო ძალიან ბედნიერი, ეს იყო უბედნიერესი კაცი როგორც პოეტი, ვინაიდან მას ყოველთვის ჰქონდა წარმატება და იგი ითვლებოდა უგვირგვინო მეფედ მთელი ცხოვრების განმავლობაში. ქართული პოეზიის უგვირგვინო მეფე მთელი ცხოვრების განმავლობაში, ამან ჩამოაყალიბა მისი წარმოდგენა საკუთარ თავზე, ამან გააკეთებინა ძალიან ბევრი დიდი საქმე, ამანვე დააშვებინა რამდენიმე შეცდომა, რაც ჩვეულებრივია ამოდენა გაქანებისა და მნიშვნელობის ადამიანისთვის. როგორც გითხარით, იგი ზემოიმერეთში დაიბადა, თავადის ოჯახში, ბუნებრივია, ქართველი გენიოსები, ქართველი დიდი მწერლები ძირითადად აკმაყოფილებდნენ ამ მონაცემებს, ისინი არისტოკრატიის წარმომადგენლები იყვნენ, ამ ტრადიციას პირველი ვაჟა-ფშაველა დაარღვევს და სხვა შორის არ იქნება იოლი მისგან ამის გაკეთება, პასუხსაც მიიღებს შესაბამის, არამარტო სოციალური, არამედ თქვათ კუთხური წარმომავლობის გამოც კი. დაიბადა აკაკი შეძლებულ ოჯახში, კარგი ოჯახი იყო რუსთავ წერეთლის ოჯახი, დედამისიც თავადის ქალი გახდათ, აბაშიძის ქალი იყო ეკატერინე აბაშიძე, იმერეთის მეფის სოლომონ პირველი შვილის შვილი იყო, ასე რომ აკაკი წერეთელი დაიბადა უმაღლეს არისტოკრატიულ ოჯახში და იქვე გაიზარდა. ბავშვობა გაატარა სავანეში, გლეხის ოჯახში, ძიძასთან, რაც შესანიშნავად აისახა მთელს მის მერე შემდგომ შემოქმედებაში. ის ძალიან კარგად იცნობდა არამარტო იმ წრეს, რომელშიც დაიბადა, არამედ იმ წრეს, რომელშიც გაიზარდა. შესანიშნავად იცნობდა საქართველოს ისტორიას, შესანიშნავად იცნობდა ქართველ ხალხს, მის ხასიათს, მის სწრაფებებს. არის ქართული ენის, სალიტერატურო ენის ერთ-ერთი მთავარი ჩამომყალიბებელი და ბრწყინვალე მფლობელი ამ ენისა.
სწავლობდა ქუთაისის კლასიკურ გიმნაზიაში 52 წლიდან 59 წლიდან პეტერბურგის უნივერსიტეტში აღმოსავლური ენების ფაკულტეტზე, რომელიც დაამთავრა 1863 წელს და მიენიჭა მას კანდიდატის ხარისხი. უმაღლესი განათლება ეს ის პერიოდია, როდესაც ძალიან ცოტა ვინმეს აქვს მითუმეტეს ისეთ სფეროში მოღვაწე ადამიანებს, როგორც აკაკი წერეთელი იყო. აკაკი წერეთელი იყო ერთადერთი მწერალი, მე ვფიქრობ, საქართველოს ისტორიაში, რომელსაც არასოდეს არცერთ სამსახურში არ უმუშავია. ნიკოლოზ ბარათაშვილს არ ჰქონდა ამის ფუფუნება, ილია ჭავჭავაძეს ბუნებრივი არ ჰქონდა ამის ფუფუნება, ამის ფუფუნება მითუმეტეს ვერ ექნებოდა ვაჟებშაველას. მე მგონი აკაკის ბედი მხოლოდ გალაქტიონმა გაიმეორა, თუმცა ერთ-ორჯერ რაღაცა თითქოს მუშაობდა, მაგრამ ძირითადად ამ თვალსაზრისით აკაკის ბედი გაიზიარა. ლექსების წერა დაიწყო აკაკი წერეთელმა ძალიან ადრე, ყრმობის ასაკში. ის თავიდანვე ეტყობოდა, მას კოჭებში ეტყობოდა, რომ პოეტი და დიდი პოეტი დადგებოდა, იმიტომ რომ 59 წელს უკვე რამდენიმე გამოქვეყნებული ლექსის ავტორი იყო, ხოლო 1860 წელს გამოაქვეყნა ლირიკული ლექსი, რომელიც როგორც წესი მის კრებულებში პირველი ან მეორეა ხოლმე, საიდუმლო ბარათი, რომელიც იმ თავითვე გავრცელდა როგორც სიმღერა და ახალგაზრდა პოეტს მოუტანა წარმოუდგენელი პოპულარობა. იმისთვის, რომ წარმოვიდგინოთ აკაკი წერეთლის პოპულარობა, საქართველოში დღეს ამის ახსნა იქნება ძალიან ძნელი. იმიტომ რომ არავინ არ არის დღეს საქართველოში ისე პოპულარული, როგორც იყო აკაკი წერეთელი. თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ მაგალითად ბიტლსის პოპულარობა ინგლისში, შეგიძლიათ წარმოიდგინოთ როლინგ სტოუნსის პოპულარობა ინგლისში და შემდეგ ამერიკაში. დაახლოებით ასეთი რამ უნდა იცოდეთ აკაკი წერეთელთან დაკავშირებით. იგი წარმოუდგენლად პოპულარული იყო, როგორც პოეტი, როგორც პიროვნება, როგორც ადამიანი, როგორც კაცი, რომელიც განთქმული იყო თავისი შესანიშნავი იუმორით, ცნობით, როგორც საკმაოდ მახვილგონიერი და ზოგიერთ შემთხვევაში ცინიკური შემფასებელი რიგი მოვლენებისა, როგორც ქართველი სულით ხორცამდე, როგორც რუსეთის იმპერიის მოძულე, იმიტომ არ მუშაობდა ჩემი აზრით რუსეთის იმპერიის სამსახურში, რომელსაც ამავე დროს ჰყავდა რუსი მეუღლე და რომლის შვილიც გარუსდა. და მიუხედავად ამისა, აკაკი წერეთელი ყოველთვის რჩებოდა ნაციონალურ ნიადაგზე და ყოველთვის ძალიან კარგად ესმოდა საქართველოსა და რუსეთის ურთიერთმიმართება. მატერიალურად იყო ხელმოკლე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ისე იგი ის, რაც იყო მისი წარმოშობით გამოწვეული ქონება, ის ძალიან სწრაფად დაიხარჯა. რაც შეეხება სამუშაოს, აკაკი, როგორც გითხარით, არ მუშაობდა. პოეზიით თავის რჩენა საქართველოში მაშინაც და შემდგომშიც იყო სრულიად წარმოუდგენელი და შეუძლებელი, ამიტომ აკაკი წერეთელზე შეიძლება ითქვას, რომ მას მუდმივად ჰქონდა, ასე ვთქვათ, ფინანსური კრიზისი. მუდმივ ფინანსურ კრიზისში იყო, მიუხედავად ამისა, რომ სახელმწიფო სამსახურში არ ყოფილა, იყო ძალიან აქტიური კაცი. მას აქვს უზარმაზარი დამსახურება საქმეებში, სწორედ საქმიანობაში და მუშაობაში, კერძოდ ქართველთა შორის წერაკითხვის გამოცელებელი საზოგადოების დაარსებაში და მის მუშაობაში და საგანმანათლებლო და კულტურულ გავრცელებაში მიიღო უზარმაზარი მონაწილეობა. ძალიან სერიოზული მოამაგე იყო ქართული დრამატული საზოგადოების შექმნისა, ხელს უწყობდა მის მუშაობას. რაც შეეხება ჟურნალისტიკას, იგი თვითონ იყო ერთ-ერთი უბრწყინვალესი პუბლიცისტი და თავისი პუბლიცისტური მოღვაწეობით რამდენიმე ჟურნალის კი შექმნა, მაგალითად აკაკის თვიური კრებული გამოდიოდა. თელი 3-4 წლის განმავლობაში მე-19 საუკუნის დასასრულამდე იგი რედაქტორობდა სპეციალურ სატირულ იუმორისტულ ჟურნალს, რომელიც დღევანდელობაში ძნელად წარმოსადგენია, იმიტომ რომ აი დღეს არა გვაქვს ასეთ ტიპის ჟურნალი და იმას კი ერქვა ხუმარა, რომელიც იყო ანტირუსული, ანტიცარისტული ეროვნული მიმართულების და ამის გამო ერთხელ დააპატიმრეს კიდევ 1907 წელს. ილია ჭავჭავაძესთან ერთად იგი აკაკი წერეთელი ხელმძღვანელობდა ეროვნულ განათლების მოძრაობას საქართველოში, როგორც სიტყვით, ისე საქმით, და ამისთვის იბრძოდა მთელი ცხოვრების განმავლობაში. ამაზე წერდა ლექსებს, ამაზე წერდა პროზას, ამაზე წერდა პუბლიცისტიკას.
მაშინ საერთოდ ეროვნული თვითშეგნების ამაღლების ამოცანა იყო მოცემული აპრიორი თავიდანვე, მისთვის არ იყო შეკითხვა რა და როგორ უნდა ყოფილიყო ასეთი გუმხურვალე და უყოყმანო პატრიოტი. საერთოდ ძნელი წარმოსადგენიც არის, იგი ღირსეულად პარტნიორობდა ამ საქმეში საქართველოს სულიერ მამას, საქართველოს გადამრჩენელს და მხსნელს მე-19 საუკუნეში და საერთოდ საქართველოს ხელახლა გამომგონებელს და ამშენებელს ილია ჭავჭავაძეს. სწორედ ამიტომ დომ ეს მეგობრობა არსებობდა. აკაკი წერეთელი გახდა თავი პოეტი ეროვნული მოტივისა, ვინაიდან როგორც პოეტს მას ნაკლებად ვინმე შეჯიბრებოდა ფორმის თვალსა. ეს სიტყვა შემთხვევაში იგი რა თქმა უნდა მას ჰქონდა სერიოზული და მნიშვნელოვანი უპირატესობა ყველა მის თანამედროვე პოეტთან შედარებით, სანამ რა თქმა უნდა პოეზიაში ახალი ხალხი არ გამოჩნდებოდა. მე უპირველეს ყოვლისა ვაჟა-ფშაველას გულისხმობ, სადაც რომელიც ცალკე საუბრის ღირსია ვაჟასა და აკაკის ურთიერთობა. აკაკი წერეთლის შემოქმედებაში სრულიად წარუშლელი კვალი დატოვა სულიერი კულტურისადმი მისმა მიდრეკილებამ. იგი ისტორიას ხედავდა აბსოლუტურად თანამედროვე თვალით, ამიტომ მისი პოემები, თქვა ისტორიული პოემები, ისეთი მნიშვნელოვანი არის, როგორიც არ არის საერთოდ არაფერი დაწერილი ჩვეულებრივ თანამედროვეობაზე. აკაკი წერეთელმა ძალიან სერიოზულად წაწია წინ ქართული ლექსი. იგი იმდენად პოპულარული იყო, რომ მისი 50 წლის თავისადმი მიძღვნილი საიუბილეო საღამო, ისე როგორც პოეტის მოგზაურობა რაჭა ლეჩხუმში, რომელიც 1912 წელს განხორციელდა, გადაიქცა გრანდიოზულ ნაციონალურ დღესასწაულად. აკაკი წერეთელი 75 წლის ასაკში გარდაიცვალა და ბუნებრივია იგი დაკრძალული არის მთაწმინდის პანთეონში. ქართული ლიტერატურის ფუძემდებლებში ნიკოლოზ ბარათაშვილთან, ილია ჭავჭავაძესთან ერთად შეიძლება ითქვას, რომ აკაკი წერეთელი განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, მონაწილე არის ამ საქმეში, ვინაიდან მან საფუძველი დაუდო ქართულ ლირიკაში იმ არტისტის, რომელიც მანამდე წარმოუდგენელი იყო. შეიძლება ვინმე თქვას, რომ აი ბესიკი შესანიშნავად ფლობდა ენას და ფორმას და სხვა, უნდა გითხრათ, რომ აკაკი წერეთელი აბსოლუტურად სხვა ხაზი არის, ასე ვთქვათ. აქ ძალიან კარგად ჩანს, რომ სპარსულთან არ არის მისი კავშირები. რა თქმა უნდა, აკაკი წერეთელი არის პირველი ქართველი ევროპელი ტიპის პოეტი, რომელმაც ფორმა და შინაარსი მთლიანად ქართული გახადა. მასზე გაცილებით უფრო რთული ფილოსოფიური პოეზია ჰქონდა მანამდე, მაგრამ იგი არ იყო მისაწვდომი, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, ხალხის არ იყო. ახლა ვერავინ ვერ იტყვის, რომ ბარათაშვილი სახალხო პოეტი იყო, აკაკი გახდა სახალხო პოეტი. არ არის დიდი საიდუმლო, რომ გალაქტიონი მთელი ცხოვრების მანძილზე იღებდა ხოლმე გარკვეულ პოზებს, რომელიც ახასიათებდა აკაკი წერეთელს, ვინაიდან მთელი ცხოვრება იგი სავსე იყო მისდამი აქტოვანები და ამიტომ შესაბამისად მან თავისი ფორმა შექმნა იმისა, რომ იგი არის აღიარებული და განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, ხელზე დააყრდნობდა მაგალითად ნიკაპს და ასე გადაიღებდა სურას. აი გალაქტიონის სულ ამას აკეთებდა, ამას იმეორებდა და ეკითხებოდა ხალხს, ვის გავარ მე და უნდა გეთქვათ, რომ იგი გავს აკაკის. წინააღმდეგ შემთხვევაში იგი არ იყო თანახმა. არ არის საიდუმლო, რომ აკაკისა და ბარათაშვილს ძალიან ხშირად წყვილში ახსენებს ხოლმე მოხუცის ლანდი, ახალგაზრდა ბარათაშვილი, ესენი ერთად არიან აკაკის ლანდი, მოხუცის ლანდი, აკაკი წერეთელი მისი, ასე ვთქვათ, მოსავლე იყო. გალაქტიონი ამ ორი დიდი ადამიანის მოსავლე იყო და მან ღირსეულად გააგრძელა, უფრო იყო შემთხვევები და მოხდა ასე, რომ ფორმის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, გალაქტიონი განსაკუთრებით წინ წავიდა. ოღონდ ამას ყველაფერს აკაკი წერეთელი აღარ მოსწრებია. აკაკის ლექსი კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, რომ არის ქართული პოეზიის, ასე ვთქვათ, სიმაღლე, მისი ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ნაწილი, ვინაიდან ამ პოეზიაში ამ გამოიკვეთა აკაკი წერეთლის არამარტო პატრიოტიზმი, არამედ ფორმის ძალიან მსუბუქი ფორმის შეგრძნება. ესეთი შტაბეშკილება იყო, რომ მას ყველაფერზე შეეძლო ლექსი დაეწერა. და ყველაფერ ამის უკან სული გულისხმებოდა ვიღაცა ძალიან ბედნიერი და აღვავებული ადამიანი. მაგრამ სამწუხაროდ მისი ცხოვრება ასეთი არ იყო.
უპირველეს ყოვლისა აკაკი წერეთელი არ იყო ბედნიერი საკუთარ ოჯახში, მას ყავდა მეუღლე ნატალია წერეთლისა, რომელიც სხვა შორის ბაზილევსკაია გახდათ, გვარად და რუსეთის ოქროს მადნების მაგნატის ქალიშვილი იყო, მაგრამ მისი მამა რომ გარდაიცვალა, მამინაცვალმა ყველაფერი წაიღო, დედამ არაფერი არ დაუტოვა, მამინაცვალს ყველაფერი ჩაუვარდა ხელში, ასე რომ მითქმა მოთქმა თუ იყო რომ აკაკიმეს ქალი აგარების გამო მოიყვანა, ეს არ არის სწორი, ჩვენ შეგვიძლია ძალიან სერიოზულად შევამოწმოთ და ვიცით, სულ სხვა ამბავი იყო. ბაზილევსკაიას გათხოვებას აპირებდნენ სხვა ადამიანზე და იგი იმდენად განიცდიდა ამას, რომ თავის მოკვლას აპირებდა. აკაკი სწორედ მაშინ გაიცნოდა, 21 წლის იყო აკაკი წერეთელი, ეს ძალიან მომხიბლავი ქალი გახდათ, ნატალია ბაზილევსკაია შეუყვარდა და მოიყვანა. ის მითქმა მოთქმა, რომ აკაკის ცოლი არ უყვარდა, არ დასტურდება იმ მიმოწერით, რომელიც მათ შორის არსებობს და იმ წერილებით, რომელიც აკაკის აქვს დაწერილი. უბრალოდ უბედური კაცი იყო, იმიტომ ეს ცოლი სოფელში და თუნდაც საქართველოში ცხოვრებისთვის მზად არ აღმოჩნდა, მთელი ცხოვრება უცხოეთში გაატარა შვილთან ერთად და აკაკი წერეთელს სულ მუდმივად თხოვდა ფულს. ოქროს მაგნატის შვილი სინამდვილეში საქართველოდან აკაკი წერეთლისგან ფულს იღებდა ხოლმე და აკაკი წერეთლის გამუდმებული უფულობა სწორედ იმით იყო გამოწვეული, რომ რასაც იშოვიდა უკანასკნელ კაპიკამდე ყველაფერს უცხოეთში მცხოვრებ თავის ცოლ-შვილთან აგზავნიდა. ამავე დროს ბუნებრივია, ასეთი კაცი, ასეთი გარეგნობის, ასეთი პოპულარობის, ასეთი წარმომავლობის, ასეთი, რა ვიცი, ახლა აკაკი წერეთელი ღმერთი იყო ქართველებისთვის, ბუნებრივია, ის მარტო ვერ დარჩებოდა. ამიტომ მას ჰქონდა უამრავი შემთხვევითი კავშირი. ამას იხსენებენ მისი მსახურები. ხანდახან ლიტერატურის მცოდნეები ცდილობენ ეს ყველაფერი მიჩქმალონ, მიმალონ, გააუქმონ, არ დაინახონ და ასე შემდეგ. რა არის საჭირო? გავიდა, გამოხდა ხანი, არავინ არ უნდა ღელავდეს ახლა იმაზე, როგორი მეოჯახე კაცი იყო აკაკი წერეთელი. მე არ მგონია, რომ მას საერთოდ ვინმე რამე ბრალი დაზდოს ამ თვალსაზრისით, იმიტომ თუ რამე ხდებოდა მის ცხოვრებაში, კარგი ხდებოდა ის, რომ ხანდახან შეყვარებულიც იყო და პოეზიაში ასე ხდება ხოლმე. ეს ზეპირად შეყვარებული პოეტები იმდენად იშვიათია, კი გვაქვს მაგის მაგალითიც, მაგრამ ბუნებრივია და უფრო სერიოზული მაგალითიც გვაქვს, მაგრამ ბუნებრივია ყველა ერთნაირი ვერ იქნება და ყველა გალაქტიონი ვერ იქნება სწორედ ამ მიმართულებითაც. ამიტომ აკაკი წერეთელი იყო შემჩნეული შემთხვევით კავშირებში, რაც არ წარმოადგენდა რაიმე სერიოზულ პრობლემას მისთვის. მორალური თვალსაზრისით იგი ყოველთვის იყო ნატალიას ქმარი და ყოველთვის უგზავნიდა თანხას და ყოველთვის მზად იქნებოდა, ერთგული ქმარიც კი ყოფილიყო, თუ ის ქალი საქართველოში იქნებოდა. მაგრამ ახლა არ უცხოვრია ნატალია ბაზილევსკაია საქართველოში და ბუნებრივია აკაკი წერეთელი სრულიად თავისუფალი კაცი იყო. მაგრამ ამ სიყვარულში ხანდახან არის ხოლმე ისეთი მომენტი, რომელზეც არის ხშირი მითქმა მოთქმა და შეუძლებელი ახლა ჩვენ გადაცემაში არ ვახსენოთ ეგ ამბავი, მითუმეტეს რომ იგი ისე აახლოებს აკაკი წერეთელს კიდევ ერთ დიდ მოხუცთან, რომელსაც შეუყვარდა. აკაკი წერეთელი მოხუცი კაცი იყო, როცა იყო შეყვარებული და ეს არ არის სასაცილო ამბავი. ჩემი აზრით ყველას უნდა ესმოდეს, რომ სიყვარული ისეთი გზნობაა, რომელსაც არ აქვს, ასე ვთქვათ, საზღვრები, მათ შორის ასაკობრივი საზღვრები. როდესაც პირველად მოეწონა ქალი, მაშინ უკვე თითქმის 50 წლის იყო აკაკი წერეთელი, 29 წლით იყო უფროსი იმ ადამიანზე, რომლის მიმართ სიყვარულზე მუდმივად არის ლაპარაკი და მითქმა მოთქმა, რომელიც ხანდახან მიდის იქამდე, რომ აკაკის ბანალურად დანაშაულში ზდებენ ბრალს, თუმცა კი ეს ბრალდება, რა თქმა უნდა, სრულიად უსაფუძლოა. უგვირგვინო მეფე შერაცხული კაცი იყო შეყვარებული ქალზე და ეს ქალი იყო მასზე თითქმის 30 წლით უმცროსი და ეს ქალი იყო ვანო მაჩაბლის მეუღლე. ქალბატონი ტასო მაჩაბლისა ქალიშვილობაში
ბაგრატიონი, დავითიშვილი ბაგრატიონი, დედით წერეთელის ვაჭორის იყო ძალიან სერიოზული ქალი საიმისოთ, რომ საქართველოში იგი შეუმჩნეველი არ ყოფილიყო. ის ალბათ იყო ყველაზე გამორჩეული ქალი იმ ეპოქაში და აკაკი წერეთელი იყო ყველაზე გამორჩეული კაცი იმ ეპოქაში. ამიტომ არ არის გასაკვირი, რომ აკაკი წერეთელს გუმმა მისკენ გაუწია. რა თქმა უნდა, არის მორალური პრობლემა, როცა მეგობრის ცოლი შეუყვარდა, მაგრამ ამბობენ და მე მგონი სრულიად სამართლიანად, რომ სანამ ვანომე ჩებილი ცოცხალი იყო, მანამ აკაკი წერეთელს ასე თქვა თავისი სიყვარული არ გამოუმჟღავნებია. თითქოს ყოველ შემთხვევაში საჯარო არ გამხდარა ეგ ამბავი, თუმცა გამოუმჟღავნებით იგი ამას ვერ დამალავდა. და უნდა ითქვას, რომ ვანო მაჩაბელიც არ იყო ასე თქვა წმინდანი ამ თვალსაზრისით, მასაც უყვარდა ხოლმე ქალები და იმ მომენტში, როდესაც ცოლი ყავდა, შესაძლოა ჰქონოდა საკრფიალო კავშირი ტასო საფაროვასთან, შესაძლოა უკვე დამთავრებული იყო, მაგრამ საერთოდ შემჩნეული იყო, ისიც ძალიან საინტერესო კაცი იყო. სამწუხაროდ ვანო მაჩაბელი დაიკარგა და არავინ არ იცის მას რა მოუვიდა. ამასთან დაკავშირებით მისი მეუღლე ტასოც დაიკითხა, აკაკი წერეთელიც დაიკითხა. იყო ძალიან სერიოზული მითქმა მოთქმა, არსებობს ბინძური ჭორები, რომ აკაკის ამ კაცის გაქრობასთან, მკვლელობასთან რაღაცა კავშირი აქვს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უსაბუთო არის და არასერიოზულია და არ არის აკაკი წერეთელი ის კაცი, ვისაც ასეთი ტიპის ეჭვები უნდა ყოფილიყო. ეს ეჭვები ახლა მთლიანად გაქარწყლებულია ბუნებრივია, მაგრამ ის, რომ ქალი უყვარდა, ვერ დაიმალა ამის შემდეგ და განსაკუთრებით ამის შემდეგ ვერ დაიმალა. უნდა ითქვას ტასო მაჩაბლის გასამართლებლად, ან მის სასახელოდ, რომ იგი რჩებოდა, ყოველთვის რჩებოდა აკაკის მეგობრად, მაგრამ აკაკი წერეთლის სურვილი, რომ ყოლოდა ასეთი შეყვარებული, ან ყოლოდა ასეთი საყვარელი, არ შესრულდა. და მიუხედავად იმისა, რომ უგვირგვინო მეფე იყო, ეს ციხესიმაგრე მისთვის აუღებელი დარჩა. ეს განსაკუთრებული ამბავი არის, იმიტომ რომ დიდი კაცი არის, ძალიან დიდი კაცია და ხშირი არის საუბარი. საერთოდ ვანო მაჩაბელთან დაკავშირებით ბევრი პრობლემა არის დაკავშირებული, მათ შორის ბანკის ამბებიც. უნდა ვიცოდეთ, რომ 1905-6 წელს ვანო მაჩაბელი ბანკის ამბებში გაამართლეს, მისი სიკვდილის შემდეგ გამართლდა და ეს იყო მნიშვნელოვანი მომენტი. თუმცა, როგორც ხვდებით, ესაა სერიოზული კონფლიქტები დიდ ადამიანებს შორის. როგორ უნდა მოიქცეთ ისე დროს, როდესაც ვაჟა ფშაველასთან, ილია ჭავჭავაძესთან, აკაკი წერეთელთან, ვანო მაჩაბელთან ხდება რაღაცა გაუგებრობები, კონფლიქტები? უნდა დავმალოთ ეს, უნდა მივჩმალოთ ეს ყველაფერი, უნდა მივაწეროთ რაღაცა არასწორ ინფორმაციას და დავკმაყოფილდეთ იმით, რომ გვაქვს ძეგლი, სადაც ერთად განან ილია და აკაკი, თუ თქვათ სიმართლე იმაზე, რომ მათ შორის იყო გარკვეული წინააღმდეგობა განსაკუთრებით ბოლო წლებში. მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა ეს უნდა ითქვას და უპირველეს ყოვლისა უნდა ვთქვათ, რამ გამოიწვია ილიასა და აკაკის საკმაოდ სერიოზული დაპირისპირება ბოლო ხანებში. აკაკი წერეთელი, როგორც გითხარით, იყო აღიარებული კაცი, იყო აღიარებული გენიოსი, იყო აღიარებული პოეტების მეფედ და იმდენად მნიშვნელოვანი ფიგურა იყო, რომ მას შესთავაზეს ლექციები წაეკითხა ვეფხისტყაოსნის შესახებ და მან სამი ლექცია წაეკითხა რუსთაველზე. აკაკი წერეთლის ლექციები რუსთაველზე იყო საინტერესო, მაგრამ არა ისეთი სიღრმის, როგორც იყო მისი შემოქმედება. ახლა ეს გასაგებია, რომ იგი არ იყო ფილოლოგი და იგი არ იყო მომზადებული ასწავლია. იგი არ იყო არც ილია ჭავჭავაძე, რომ ღრმად და საფუძვლიანად შეესწავლა საკითხი და სერიოზულად ელაპარა. იგი იყო პოეტი, ამ სიტყვის ყველაზე უფრო უკეთესი გაგებით. ამიტომ მან თავისი წარმოდგენები ძალიან გულწრფელად გადმოშალა ამ ლექციებში და მან თქვა ისეთი რამ, რომ მის როგორც ხედავს, რომ ვეფხისტყაოსანი ეს ბუნებრივია საქართველო, ხოლო გმირების ხასიათებში გადმოცემულია საქართველოს მრავალფეროვნება. კერძოდ ის სუბეთნიკური კუთვნილება ამ გმირებისა მისთვის არ იყო, აკაკისთვის არ იყო საიდუმლო. ამიტომ მან თქვა, რომ ტარიელი რომ არის კახელი, ეს არ იწვევს ერთ ავთანდილი, რომელიც უფრო მოწონს მას როგორც პოეტს, არის იმერელი და ტარიელი არის შავი ზღვის პირელი, არ ვიცი რომელს გულისხმობს შავი ზღვის პირელები, გურულებიც არიან და მეგრელებიც, მაგრამ შესაძლოა ორივეს ერთად გულისხმობს. თვითონ ამ კონცეფციამ ააღელვა ილია ჭავჭავაძე.
და ილია ჭავჭავაძე მამასთან დაკავშირებით საკმაოდ ბრაზიანი სიტყვა თქვა. მან თქვა, რომ აკაკიმ ვეფხისტყაოსან ჯუჯრუტანიდან შეხედავ, ბუნებრივია ეს არ მოეწონა აკაკი წერეთელს და სერიოზული მითქმა მოთქმა სიტყვები დაიხარჯა და სხვა. მაგრამ ეს არაფერია იმასთან შეზრდებით, რაც ხდებოდა ვაჟა-ფშაველასთან მიმართებაში. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ აკაკი წერეთელი უზარმაზარი ფიგურა იყო, მაგრამ როდესაც ვაჟა-ფშაველა გამოჩნდა და ილია ჭავჭავაძემ თქვა, რომ ჩვენ ძველებმა კალამი უნდა გადავდოთ, ამან როგორც და გადადო ილია ჭავჭავაძემ კალამი, იმიტომ ის მხატვრული ძეგლები აღარ დაუწერია და ძირითადად პუბლიცისტიკას მიყო ხელი. ამან როგორც ჩანს ძალიან სერიოზულად გააღიზიანა აკაკი წერეთელი, რომელსაც არ მოწონდა ვაჟა-ფშაველა. ახლა იქ ყველა მიცის, რომ არსებობს ლექსი, რომელშიც 1913 წელს ვაჟა-ფშაველას მიწერა, რომ ენას გიწუნეფო და ჩვენ ვიცით, რომ ეს ლექსი უნდა სერიოზულად განვიხილოთ და მასზე პასუხი არსებობს. მაგრამ მარტო ლექსის და ენის დაწუნებაზე არ არის ლაპარაკი. ლაპარაკია იმაზე, რომ აკაკი მონაწილეობდა ჟურნალ კვალში, ამ დროს იყო რედკოლეგიის წევრი, ხოლო ჟურნალი კვალი არ უბეჭდავდა ვაჟა-ფშაველას ლექსეს. არ მოწონდათ ვაჟა-ფშაველა, არ მიაჩნდათ ვაჟა-ფშაველა იმ ჟურნალში, სადაც არ ვიცი ვინ არ იბეჭდებოდა, არ იბეჭდებოდა ვაჟა-ფშაველა, არ მიაჩნდათ სათანადო დონეთ. როგორ ჩანს, და ეს არ არის გაუგებარი. ეს არ არის გაუგებარი, იმიტომ რომ აი მაგალითად ტოლსტოის არ მოწონდა შექსპირი, ტოლსტოის არ მოწონდა ბეთჰოვენი, ტოლსტოი და ასე შემდეგ. Ну, ახლა დოსტოევსკიზეც არ იყო ძალიან მაღალი აზრის, ვიღაცას არ მოწონდა თვითონ ტოლსტოი, ნაბოკოს არ მოწონს დოსტოევსკი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ არაფერი გაუგებარი ამაში არ არის, ასეთი რამეები ხდება ხოლმე. არც ვაჟა-ფშაველა იყო ახტოვანებული აკაკის შემოქმედებით როგორც ჩანს. მაგრამ როდესაც ის ლექსი დაიწერა, ეს არ იყო უბრალოდ კონტექსტიდან ამოვარდნილი ამბავი, მზადდებოდა ვაჟა-ფშაველას იუბილე. აკაკი განებივრებული იყო იუბილეებით და ვაჟა-ფშაველა არა. და აი მზადდებოდა ვაჟა-ფშაველას იუბილე, როდესაც გამოქვეყნა აკაკის წესი და მერე ეს იუბილე ჩაიშალა. რაც რა თქმა უნდა ვაჟა-ფშაველას განსაკუთრებით ეწკინა, არაპირებდა პასუხის გაცემას იმაზე, რაც დაწერა აკაკი წერეთელმა. მოძი ნახოთ რა დაწერა ასეთი, რატომ იყო ასე მტკივნეულად აღქმული აკაკის ლექსი. აკაკი თქვა, ენას გიწუნებ ფშაველო, გოსანო მაღალ მთისო, თუმც კი გვითესავ მარგალის კითხველიც იმას კისო, ჯერ არ ვყოფილვარ ფშავეთში, მაგრამ კი ვიცნობ ცნობითა, შენ და მიხატე ის მხარე ფშაურის ჭკუა გრძნობითა, და რაც არ გადმოგიცია მიშვენებაზე ენითა, მე თვითონ მიხვდი ყოლიფერ შენთან ვეაღმაფრენითა, ვიცი რომ შავლის სოფელი წმინდაა მაღალ მთისაო, ენა მეტყველი სიმართლის გუნკერდი ფოლადისაო, წინეთ რომ ხმალი უჭრიდათ სადღეისო ჭრის ჭალკალამი, გადაეც ბარის მგოსნისგან თიულებს ძმური სალამი. ცუდი ლექსი არ არის, პატივისცემა გამოხატული არის და მაინც ვაჟა-ფშაველამ აქ დაინახა გაცილებით უფრო მძიმე დარტყმა, ვიდრე იყო ენის დაწუნება. და ჩვენ ვიცით, როგორ აღიქვა ეს ვაჟა-ფშაველამ, ვიცით, რა უთხრა თავის ქალიშვილს, ვიცით, როგორ მოიხსენია აკაკი და ისიც ვიცით, როგორ უპასუხა ამას. არსებობს ასე თქვა დაგვიანებული პასუხი, რომელშიც ნათქვამი არის ერთი სიტყვა, რომ აქო მეო ვიციო, მარგალიტების მფლობელი კი ვარ და სხვა, მაგრამ ენას ხმარობ ღონეთ, მაგრამ რა დავაშავე ასეთიო, იქნებ მე ჩემმა ენამა სამშობლო დავაღონეთა, ფრთები შევკვეცეთ ოცნებას, დავამხეთ დავამონეთა, უარგისობის მიზეზი ფშავლობა არის სწორედ. აი ამაშია საქმე, რომ იქ რომ არის ენას გიწუნებ ფშაველო, ეს ფშაველო დაინახა ვაჟა-ფშაველამ და ეს მიიღო ძიმე დარტყმად, ამიტომ უპასუხა, რომ ფშაველობის გამო არის იგი დაწუნებული და არ შეიძლება საქართველოს რომელიმე კუთხის დაწუნება. ის ასე იქნა აღქმული. რა თქმა უნდა, ამაში შესაძლოა ის არ იყოს სამართლიანი, აკაკის არ ეკუთვნოდა შესაძლოა ეს პასუხი, მაგრამ აკაკის რო ვაჟა-ფშაველა არ მოსწონდა და აკაკი რომ მას ვერ ხედავდა, ეს იქიდანაც ჩანს, რომ და საერთოდ ქართულ საზოგადოებაში როგორ იყო საქმე, იქიდანაც ჩანს, რომ ესენი ერთ წელს გარდაიცვალა, ერთი მთაწმინდა დაიკრძალა და მეორე არა. ასე რომ სულიად ნათლად იყო გარკვეული საზოგადოების დამოკიდებულება და მათ შორის აკაკის დამოკიდებულებაც. მაგრამ ვაჟა-ფშაველამ რაც შემოთვალა,
ის დასამახსოვრებელი უნდა იყოს, რომ ჯობს რომ იმაზე ვიტიროთ, მუდამ თქმელი ვარ ამის, ანუ ვიტიროთ შინაურ ამბებზე, ჩვენს პრობლემებზე, სამშობლოს დაახოველი და გამოჯრელი რაც არის იმაზე, ნუ შეგაშინებთ, არ გავნებსთ თიდან ყვირილი ხარისაო, შემოთვალა ვაჟებშაველა, და ეს არის იყო, ეს იყო სერიოზული პასუხი აკაკი წერეთლისათვის. როდესაც აკაკი წერეთელი იყო უკვე სიკვდილის პირას, ძალიან ცნობილი არის ეს ამბავი, მას აუკითხეს მისივე შემოქმედება და განსაკუთრებით დიდი შრაბიშლება მასე მოახდინა გამზდელმა. მე დაახლოებით ხვდები რა და როგორ ხდებოდა ასეთ დროს. აკაკი წერეთელმა იცოდა საკუთარი ბიოგრაფია, იცოდა თავისი პლუსებიც და მინუსებიც, და გამზრდელში მარტო ის კი არ არის ნათქვამი, რომ მორალური საქმეებისთვის მასწავლებლები აგებენ პასუხს, ზოგიერთს ეს იმდენად პირდაპირ ესმის, რომ დაზდევენ მასწავლებლებს თავი მოიკალის დახილით, და არ დარჩება ქვეყანაზე არც ერთი მასწავლებელი, იმიტომ ერთი თავმოსაკლავი მოსწავლე როგორ არ ეყოლება. მე მაგალითად რამდენიმე მყავდა აკაკისაც ეყოლებოდა და სხვებსაც მასწავლებელი რო ყოფილიყო. საქმე ასე არ არის. მე ვფიქრობ, რომ იქ არა მარტო მაღალი მორალი აღელვებს აკაკი წერეთელს, ცნემლი რომ კარგად დამიწერია, მარტო იმის გამო არა, რომ საფარბეგმა თავი მოიკლა. არა, მე ვფიქრობ, მას ძალიან კარგად და ცოცხლად გამოუვიდა დანაშაული, რომლის გამო კაცმა კაცი არ მოკლა. ის ძალიან კარგად ხედავდა დანაშაულში ალბათ იმ ხალხს, რომელსაც შეყვარებია სხვისი ცოლი, და მომხდარა ასეთი ამბავი და პირადადაც იცნობდა ამ საკითხს. ამიტომ ამ პოემას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს სწორედ ამ თვალსაზრისით. როდესაც ლაპარაკი არის აკაკიზე, მე ხედავ ერთ რამეს, ჩვენ წინაშე არის დიდი პოეტი. მისი გამტყუნება, ვისაც უნდა თქვათ, რომ რატო იყო შეყვარებული, რატო უყვარდა 30 წლით უმცროსი ქალი და ასე შემდეგ, მოდით ეს გამტყუნება დაუტოვოთ იმ ადამიანებს, რომელსაც სხვა არაფერი არ უქნიათ გარდა იმისა, რომ 30 წლით უმცროსი ქალები მოუღონიათ ცოლად. აკაკი წერეთელს ეს არ ეკუთვნის. აკაკი წერეთელი არის დიდი საიმისოთ, რომ ასეთი ბრალდება მას ისე აწაუყენოთ, როგორც ჩვეულებრივ მოკდავს, და ეს არ არის ის შემთხვევა, როცა კანონის წინაშე ყველა თანასწორია, იმიტომ რომ აკაკი წერეთელი ამ მორალურ საკითხში, რა თქმა უნდა, შესაძლოა სხვაზე უკეთ არ გამოიყურება, მაგრამ იგი მაინც დიდი პოეტია, და ეს მაინც პოეზიის ამბავია. მე მინდა ყველა შევახსენო, რომ 73 წლის გოეთემ 19 წლის ქალის ხელი ითხოვა სერიოზულად, და სერიოზულად უთხრეს უარი, და ამასთან დაკავშირებით ისეთი ლექსი დაგვეწერა მაგდებურგის ელეგია, რომელიც რო კითხულობ ახლა გული გეწვის, და გეთანაღრება თითქოს 20 წლის ბიჭი იყოს უარნათქვამი ვიღაცა შეუგნებელი შრომლების მიერ. ასე რომ აკაკისთან დაკავშირებითაც რა თქმა უნდა პრეტენზიები არის, მაგრამ ეს პრეტენზიები, როგორც წესი, არ ეკუთვნის კაცს, რომელიც იყო პოეზიაში, არ ეკუთვნის იმ კაცს, რომელსაც ბოლოს და ბოლოს სამშობლოს მარტო ეს ერთი სიტყვა თხოვა, დედაშვილობა მეც არ გთხოვ, შენს მიწას მიმაბარეო. არ ეკუთვნის იმ კაცს, რომლის ლექსები იქცა სიმღერებად იმ დღესვე, და მით უმეტეს არ ეკუთვნის ხალხს, რომელსაც ამის გაგონება არ უნდა. თუმცა მე მომხრე ვარ, რომ ყველა ფაქტი პოეტის და დიდი ადამიანის შესახებ იყოს ცნობილი, და აღარ ვარ მომხრე, რომ მიჩუმატდეს და მიიმალოს რამე, თუ კი არ არის ასე ვთქვათ, ეს უნდა შეეხოს როგორც აკაკის, ეს უნდა შეეხოს ილიასა და ვანო მაჩაბლის ურთიერთობას, ეს უნდა შეეხოს ილიასა და ნიკო ნიკოლაძის ურთიერთობას, მათ დუელს, რატომ უწოდა ნიკო ნიკოლაძეს ცუდი კაცი, რატომ მოიხსენია ილიას და ნიკო ნიკოლაძეც საკმაოდ ცინიკურად აკაკი წერეთელმა და სხვა. ეს ყველაფერი არის ჩვენი სიმდიდრე, არა მარტო მათი მეგობრობა, არამედ მათი დაპირისპირებაც არის ჩვენი სიმდიდრე. და ბუნებრივია, სანამ არსებობს საქართველო, სანამ არსებობს ქართული ენა, მანამდე იქნება აკაკი წერეთელი ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ოსტატი ამ ენაში.